როცა უგულავა თავის ზონდერ ბრიგადასთან ერთად მობძანდა იქ და პატრიარქის პირდაპირ საკურთხეველში შევიდა უზრდელად და უტიფრად. ეხლა რატო ვერ მედავს ამ მასკაცში გამოსვლას? მაშინ მაგარი ისე ნაციონალური კი არა, ანტინაციონალური მოძრაობა გამოდგა და ანტიეროვნულ საქმეებს ჩადიოდნენ. გააუბედურეს ეს ქვეყანა. გააუბედურეს და ხალხმაც მათ უარი უთხრა 2012 წლის 1 ოქტომბერს, ასევე შარშანს საპრეზიდენტო არჩევნებზე და ეხლა კიდე უფრო მაქსიმალურად უარს ეთქვის ჩვენი ქვეყანა ადგილობრივ არჩევნებზე ნაციონალურ მოძრაობას. სწორედ ესაც უხებდა, ამიტომ დარბიან ეხა კრისებივით დაძრებიან რაიონებში, ქალაქებში, როგორ გაბედეს და ახალციხეში როგორ ჩამოვიდნენ, რაც მათ ახალციხეს და სამცხე-ჯავახეთს გაუკეთეს. სირცხვილი მათ ელემენტარულად. ძალიან არასერიოზული ნაბიჯი იყო, ვერ ხედავთ ისეთ სახეებს, რომლებიც დაუშვათ კოალიციის ლიდერებს წარმოადგენენ. მე უფრო მგონია, რომ ეს რაღაც ინიციატორთა ჯგუფის მიერ მოხდა, რომელსაც უნდა მსგავსი ქმედებებით რაღაც სახელი მოიხვიჭონ, ალბათ რაღაც საპირებენ ადგილობრივი არჩევნებისათვის და მსგავსი აქციებით რამდენად შეძლებენ ამას ვერ გეტყვით. ნაციონალურ მოძრაობას არანაირი უფლება აღარ აქვს, რომ ახალციხის რაიონში ჩამოვიდნენ და ასეთი აგიტაციას ეწეოდნენ. ეგენი უკვე წასული პოლიტიკოსები არიან და ჩაძირულია თვლით მე შემდათავათ რა. ჩვენ შეგვეძლო უარესად დავხედროდით, მაგრამ არ ვიკადრეთ. შეგნებულად რახან დღეს არის ხარების დღესასწაული. წინა საარჩევნო სამზადისია. Ну საერთოდ მოგეხსენებათ, რომ მიტინგებს ატარებს ოპოზიცია და არა ხელისუფლება. ალბათ ესენი ვერ მიხვდნენ, რომ ხელისუფლებაში არის კარგახანია და ფაქტობრივად არაფერი ისეთი არ ყოფილა, რიგით შეხვედრა იყო და აი რას ნიშნავს ეს, მე ჩემამდე არ დადის.